დღეს საქართველოს კონტროლის პალატამ გამოსცა ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმი, რომლითაც სასამართლოს ფიზიკური პირი ბიძინა ივანიშვილის დაჯარიმების მოთხოვნით მიმართავს. ამ უკანასკნელის მიერ პოლიტიკური პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს სასარგებლოდ 15 მილიონი ლარის გადარიცხვის ბრალდებით. Თუ ეს ბრალდება დადასტურდა, ივანიშვილს დაახლოებით 75 მილიონის ჯარიმის გადახდა მოუწევს. Პარალელურად დღეს ქუთაისში იმავე კონტროლის პალატის ჩარევის შედეგად დაკავებულია ქართული ოცნების სამი აქტივისტი, რომელსაც გავრცელებული ინფორმაციით ამ დრომდე კითხავენ მათ ბრალადედებად ამორჩევლის მოსკიტვა. ამ საკითხზე ჩვენთან სტუდიაში შალვა თადუმაძე, ქართული ოცნების წარმომადგენელი და იურისტი. შალვა, საღამომშვიდობისა, მძიმე ბრალდებები წამოვიდა კონტროლის პალატის მხრიდან. მოგესალმებით, რამოდენიმე საკითხს დავაზუსტებ. მე გახლავართ ბიძინა ივანიშვილის ადვოკატი. რაც შეეხება სამ პირს, რომელიც დაკავებულია სამწუხაროდ მე მათზე ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ მათზე ინფორმაცია არ გამაჩნია, გარდა იმისა, რომ ისინი თუმცა მათთან დაკავშირებით არის ინფორმაცია, მე მაქვს ქართულმა უცნობმა განაცხადა, რომ ისინი არ სამართლებრივად შემიძლია შევაფასო რამდენად არის ეს ვთქვათ იმ რამდენად ჯდება იმ მოთხოვნაში, რომელსაც სისხლის სამართლის კოდექსი ითვალისწინებს. რაც შეეხება კონტროლის პალატის მიერ გამოცემულ ოქმს, კონტროლის პალატამ გამოსცა ორი ოქმი. ერთ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილს ედავებიან, რომ მან არა უბრალოდ კანონის დარღვევით განახორციელა შემოწირულობა 2.250.000 ლარის ოდენობით და მეორე შემთხვევაში 12.622 ლარის ოდენობით. ანუ 15 მილიონი საერთო ჯამში კი. საერთო ჯამში საუბარია 15 მილიონზე. საკმაოდ ისეთი როგორც ყოველთვის, ეხა ბიძინა ივანიშვილი პირველად არ არის ამ სიტუაციაში და შესაბამისად მე შემიძლია ვისაუბრო წინა სიტუაციაზე, როდესაც იგივე სახის იყო ვთქვათ ოქმი, სადაც წერია, რომ ბიძინა ივანიშვილმა უკანონოდ განახორციელა და ამიტომ უნდა ვთქვათ მასზე ადმინისტრაციულ პასუხს, მას დაეკისროს ადმინისტრაციულ პასუხისგებლობა და ორივე ოქმში ჩვენ ვკითხულობთ, რომ თურმე შეპესე ბურჯმა და შეპესე ელიტა ბურჯმა რაღაც ღონისძიებები განახორციელეს და ამიტომ ბიძინა ივანიშვილი უნდა დაჯარიმდეს და იგივე არის 12 მილიონის ნაწილშიც, რომ რამოდენიმე შეპესემ რაღაც ღონისძიებები განახორციელეს და იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი საკუთრება, თუმცაღა ესეთი დოკუმენტი მე წარმოვიდგე მასალების ნაწილი. საქმეში არ არსებობს, რომ ეს შეპესეები არის ბიძინა ივანიშვილის საკუთრება. არ არის ესენი მისი საკუთრება. ეს შეპესეები ბიძინა ივანიშვილის საკუთრება არ არის. და მიუხედავად ამისა კონტროლის პალატა არ ცხადებს. პირდაპირ თქვა ეხა ელიტა ბურჯი მენეჯმენტ სერვისი. პირდაპირ თქვა ეს არ არის ბიძინა ივანიშვილის საკუთრება. ნუ მასთან ასოცირდება. ასოცირებას არ იცნობს კანონი, კანონი იცნობს ფლობელობას, მესაკუთრეობას და ბიძინა ივანიშვილის საკუთრება არც ერთი შეპესე, რომელიც მოცემულ ოქმებში არის მითითებული არ არის. აქედან გამომდინარე ასოცირებით ეხა ბევრი რამე შეიძლება ასოცირდებოდეს და კანონში არ წერია, რომ ასოცირებული შეპესე ნიშნავს, რომ შენი საკუთრება, ამიტომ ბიძინა ივანიშვილის საკუთრება არ არის. შესაბამისად აქ უკვე კონტროლის პალატის კონკრეტული პირები, ეს არის გიორგი ამირანაშვილი და ნათია მოგელაძე, კანონს არ ღვევენ, როდესაც არასწორად მიუთითებენ იმ უფლებას, რომელიც ბიძინა ივანიშვილს გააჩნია კონკრეტულად ამ შეპესეებთან მიმართებაში, ან ამ შეპესეების უფლებას, რომ მიუთითებენ, რომ იგი არის ბიძინა ივანიშვილის, რეალურად ის ბიძინა ივანიშვილის არ არის. და ძალიან საინტერესო საკითხი მინდა თქვა ამასთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ, რომ ეხა 15 მილიონი საქართველოსთვის არ არის პატარა თანხა. არც ამერიკისთვის არ არის. არავისთვის პატარა თანხა არ არის. და როდესაც თქვა ადმინისტრაციული ორგანო იღებს გადაწყვეტილებას, რომ ადმინისტრაციული ოქმი შეადგინოს 15 მილიონის სამართალდარღვევის ნაწილში, ბუნებრივია ის რაღაც დოკუმენტებს აგროვებს. და მე დღეს, მე მინდა საათებს ზე გავამახვილო ყურადღება, 3:05 წუთი ჩავიბარე ორი გზავნილი. ერთ გზავნილში არის მითითებული, რომ ეგზავნება მასალები, ვთქვათ, ამ 2 მილიონის ნაწილთან დაკავშირებით, რომელსაც თან ერთვის მასალები 151 ფურცლად და ერთი CD დისკი. და ჩავიბარე მეორე გზავნილი, რომელსაც თან ერთვის მასალები 346 ფურცლად და 3 CD დისკი. საკმაოდ მოსულობრივი მასალები ყოფილა. 3 საათზე ჩაბარებული მასალები და მე საცხოვრებელ ბინაში სასამართლო მომიტანა უწყება. ჩემს საცხოვრებელ ბინაში მომიტანა უწყება, სადაც მითხრავ, ხვალ 10 საათზე არის პროცესი და მე მაქვს უფლება, წარვადგინო მტკიცებულებები, მე მაქვს უფლება მოამზადო ახსნა განმარტება აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, მე მაქვს უფლება მივიყვანო მოწმეები. ანუ თქვენ უნდა წაიკითხოთ 500 გვერდი. მე არა, გარდა მე შემიძლია წავიკითხო, მაგრამ მე ძალიან ეჭვმეპარება ხვალ დილის 10 საათზე, რომ მოსამართლეს კონკრეტულად ყობა გოცირიძეს ეს მასალები წაკითხული ექნება. ან მოსამართლე ნანა დარასელიას ექნება ეს მასალები წაკითხული და მას შეეძლება ობიექტური გადაწყვეტილება მიიღოს, მაშინ როდესაც ადმინისტრაციული
მოსახდელი, რომელიც ამოდენობის თანხას ეხება, საერთაშორისო სამართლის მიხედვით, სისხლის სამართლის სტანდარტებს შეესაბამება და მასზე პროცედურა იმ წესით უნდა განხორციელდეს, რა წესითაც სისხლის სამართალში ხორციელდება. ანუ ვადები უნდა იყოს გონივრული, რომ მე შევძლო, თქვა, ეხა დიდი ისეთი რაღაცა კვალიფიციური დასკვნები და რაღაცები არ არის, მაგრამ მინიმუმ უნდა შევძლო, რომ 346 ფურცლიდან რაღაცა მასალები შევისწავლო და მის საპირწონეთ რაღაც დოკუმენტები წარვადგინო, ან მტკიცებულებები, ან მოწმეები მივიყვანო, ან რაღაცა გავაკეთო. 10 საათამდე გონივრული ვადა თუ არსებობს, კი ბატონო, მე ვეცდები, რომ წარვადგინო, მაგრამ ბუნებაში არ შეიძლება არსებოდეს ადვოკატი, რომელიც სულ რაღაც 6 საათში 500 გვერდიან მასალებს გაეცნობა, მასზე ახსნა განმარტებას მომზადებს, შემდეგ მტკიცებულებებს მოიპოვებს, შემდეგ მოწმეებს მოიყვანს და სასამართლოზე 10 საათზე წარადგინოს. გაგიჭირდებათ ნამდვილად, კი? აქედან გამომდინარე, მე წავიკითხა, მაგრამ მოსმენა, მე მგონი თქვენს გაგიჭირდებათ. ეს არის შემთხვევა, როდესაც აი ზუსტად ისა ესე მინდა დავაკეთებ, იმიტომ რომ თქვათ და ბიძინა ივანიშვილმა განახორციელა უკანონოდ აღნიშნული დაფინანსება, თუ რაც მას ხო უნდა მიეცეს ნორმალურ ქვეყანაში, ნორმალურ სასამართლოში უფლება, წარადგინოს თავისი ახსნა განმარტება კვალიფიციურად და მისცეს სასამართლოს შესაძლებლობა ჭეშმარიტება დაადგინოს. რაც შეეხება ერთ მნიშვნელოვან საკითხს, რომ ერთი წუთი, ესე იგი, ხა რა მოხდება? თქვენ ამას ვერ წაიკითხავთ, ანუ წაიკითხავთ, ეცდები ყოველ შემთხვევაში. წაიკითხავთ, CDM-საც უყურებთ, ჩავთვალოთ. იქიდანაც ამობეჭდავთ რაღაცას, დაუშვოთ მოწმეებსაც იშოვით. პირობითად თვალ თქვენ ფიდბექს ყველაფერი კარგად მოგვარდა. ეხლა თუ მოსამართლემ ვერ წაიკითხა, გამოვარო ხვალ ესე და მოსამართლეს ეს წაკითხული არ აქვს. ჩაქუჩს. იმიტომ რომ მოსამართლეს, როგორც ვთქვათ, ადვოკატს, მოსამართლესაც მხოლოდ ეს საქმე არ არის. ანუ ასე არ არის დავას. მე მოგახსენებთ, წინა შემთხვევაში დაჯარიმებულია ესე. მე წინა შემთხვევას მოგახსენებთ. პროცესზე ვიყავით ბიძინა ივანიშვილის, თუ არ ვცდები, 4 ადვოკატი. სასამართლო პროცესი ეხებოდა მაშინ 2.700.000 ჯარიმის ოდენობას. ეს იყო ბიძინა ივანიშვილის პირადი თანაშემწეების ადვოკატების და ასე შემდეგ სახელფასო საკითხზე ჯარიმის დაკისრებას. პროცესი მიმდინარეობდა 4 საათის განმავლობაში. სასამართლო 4 საათის განმავლობაში მოსამართლე დარბაზიდან არ გასულა. 4 საათის განმავლობაში იყო მტკიცებულებების საკმაოდ სქელკანიანი დოკუმენტები წარადგინეთ, მათაც წარმოადგინეს ახალი მტკიცებულებები პროცესზე, რომელიც ჩვენ მაშინ რამდენი ქონათ ვადა გასაცნობად? მაშინაც დაახლოებით იგივე სიტუაცია იყო, მე მოვითხო ვადის გაცნობა, მათ მითხეს, რომ არა გაქუფლება და ამიტომ დაუსწრებლად გამოიტანეს გადაწყვეტილება და შემდეგ სასამართლოში გავასაჩივრეთ და სასამართლომაც იგივე ვთქვათ, ისიც იგივე შემთხვევა იყო, 9 საათზე ჩამაბარეს უწება და მითხეს, რომ ხვალ 12 საათზე პროცესიაო, რაც ბუნებრივია გონივრული ვადა არისო და თან წარმომიდგენს ახალი მტკიცებულებები, რომლებიც მე მანამდე გაცნობილი არ ხარ. ამასთან დაკავშირებისაც, ნუ ამას არსებითი მნიშვნელობა ეხა არ აქვს, მაგრამ პროცესი წარიმართა 4 საათი. ეხა მოგეხსენებათ, 4 ადვოკატი აქეთ ხარეს, 1 ადვოკატი იქეთ ხარეს, მოსამართლესაც თავის კითხვები გააჩნდა. 4 საათი წარიმართა პროცესი, ყველა პროცედურა გავიარეთ, კითხვა-პასუხის პაექრობის რეპლი, ყველაფრის აბსოლუტურად რაც არსებობს პროცესში. მოსამართლე მიკითხა, რომ დავამთავრეთო და კი. ჩაქუჩი დაჯარიმდეს ბიძინა ივანიშვილი 2.700.000. ელემენტარულად გასულიყო 4 საათი ჯდომის შემდეგ, დარბაზიდან გასულიყო ან ყავადაელი, ან რაღაც მოწესრიგე, რაღაცა გაეკეთებია, რომ მე შთაბეჭდილება დამჩენოდა, რომ ეს ადამიანი გავიდა, ის მტკიცებულებები, რომლებიც არავის ნანახი არ ჰქონდა და მათ შორის არც თვითონ, სასამართლო პროცესი აიღო, განიხილა, შეაფასა, თქვა, რომ კარგი, ეს სისულელია და შემოვიდა და მერე დააჯარიმა, მაგრამ მათ აჩვენეს, რომ ამას მნიშვნელობა არ აქვს, შენ 4 საათი ილაპარაკებ, თუნდაც აი წინა შემთხვევა რაც იყო, თქვენ ისტუმრებთ 5 საათი, 6 საათი, 400 გვერდ წაიკითხავ და 800 გვერდ მკიცებულებს მოიტა, მე მაინც დავაჯერე. აი, მაგას გეკითხები, ანუ ხვალ რა აზრი აქვს ამ სასამართლოზე მისვლა? ხვალ ჩვენ დავიწყოთ. ხვალ 5 საათი ილაპარაკებთ, იმიტომ რომ უფრო მეტ თანხაზეა, ხო? ჩვენ დავიწყოთ ყველა ფორმალობა, ჩვენ შევქმნით დოკუმენტებს იმისთვის, რომ სასამართლო და არც კონტროლის პალატა არ არის უფლებამოსილი კონკრეტულ ფიზიკურ პირს ჩაუძრეს ჯიბეში და ეს არ ხდება პირველად. და აქედან გამომდინარე, ჩემი მიზანია პირადად, როგორც ბიძინა ივანიშვილის ადვოკატის, რომ მე შევქნა ფორმალური დოკუმენტაცია იმასთან დაკავშირებით, რომ სახელმწიფო ამ მიმართებაში მოქმედებს აბსოლუტურად უკანონოდ და როგორც მოქალაქეობის საკითხზე, როგორც ამჯარიმების საკითხზე, სხვა საკითხებზე, რომელიც ბიძინა ივანიშვილის გარშემო ვითარდება, დგება ესეთი ბიძინა ივანიშვილის გარშემო იქნება ცალკე კანონმდებლობა საქართველოს. კონსტიტუცია ცალკე შეიქმნა, ყველაფერი აბსოლუტურად და ეხა გამოდის, რომ ერთი ფიზიკური პირი არის და
დანარჩენი სახელმწიფო მანქანა მის წინააღმდეგ მუშაობს. შესაბამისად, მათ აქვთ ეს ვალდებულება უწყება გამომიგზავნოს და მითხრა ხვანაცაძე მოდი და თუ არ მინდა დაუსწრებლად გამოიტანს. დიდი მნიშვნელობა ეხა რომ გითხრათ რომ რაღაცას მოველი რომ მოსამართლეს რაღაც სამართლიანობა გაიხვიძებს მაშინ მით უმეტეს ეს მოსამართლეები ამ საკითხებში ყველა გამოცდილია. ჩალო ერთი კითხვა მოხოლოდ ამასთან დაკავშირებით. ერთი ჯარიმა, ორი ჯარიმა, სამი ჯარიმა, ხა თანხების აჯამებას არ დაიწყო. ეს ძალიან მსხვილია, ხა 75 მილიონზე თუა საუბარი, ეს ნუ განსაკუთრებით. იხდის თუ არა ბიზნეს ეონიშვილი ამ ჯარი. ჯერჯერობით თუ აქვს რამე გადახდილი საერთოდ. მე რამდენადაც ვიცი 2 მილიონ 700 000 ბიზნეს ეონიშვილს გადახდილი აქვს ივადაში, რავადაშიც იყო დადგენილი რომ უნდა გადაიხადა, იმიტომ რომ ეს სამართლებრივი საკითხია, რომელიც თქვათ სასამართლო გადაწყვეტილების თავის წარიდება, უფრო დიდი რისკია შესაბამისად აქედან გამომდინარე იურიდიული კონსულტაცია შესაბამისი იყო, რომ უმჯობესი იყო იმ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში აღნიშნული თანხის გადახდა მომხდარიყო, რადგან ამას არ მოხდა. არის შანსი რომ ეს შემდგომში გასაჩივდეს, არ ვიცი, სტრასბურგში, ევროპაში და შემდეგ ყველაფერი გასაჩივრებულია, ყველაფერი გასაჩივდება, რასაც მოქმედებს სახელმწიფო ბიძინა ივანიშვილის მიმართ, ყველა ინსტანციაში რომელიც არსებობს, როგორც საქართველოსში, ისე საერთაშორისო დონეზე და აქედან გამომდინარე, სწორედ ამიტომ ხვალინდელი ჩვენი მიზანია, რომ ჩვენ შევქნათ ფორმალური გარემო იმისთვის, რომ ჩვენ გქონდეს სრული შესაძლებლობა საერთაშორისო ასპარეზზე ვიდაოთ თუ რამდენად უკანონოდ იქცევა სახელმწიფო ბიძინა ივანიშვილის მიმართ. ძალიან დიდი მადლობა. თადუმაძე ბიძინა ივანიშვილის ადვოკატი იყო ჩვენი სტუმარი.